გამოიცა აფხაზი პოეტისა და პროზაიკოსის ივანე თარბას 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო კრებული სახელწოდებით მიყვარს ჩემი აფხაზური. თემაზე სტუდიაში ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები არიან წიგნის გამომცემელი რედაქტორი ბატონი ნაჭყებია, პუბლიცისტი და პოეტი ნიკა ბაძაღვა, რომელმაც წიგნი აფხაზურიდან ქართულად თარგმნა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები და მონაწილეობთ გადაცემაში. მადლობა თქვენთვის. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ახალი გამოცემა 21 მარტს შესრულდა 100 წლის თავი ივანე თარბას და ვიდრე კონკრეტულად კრებულის შესახებ კითხავთ, მინდა გთხოვოთ რომ შეახსენოთ მაყურებელს ვინ იყო ივანე თარბა, რა როლი და რა წვლილი მიუძღვის მას ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებში, ორივესთან მექნება ეს შეკითხვა. მოდი ბატონი ზაურით დავიწყოთ, არ დავარღვიოთ ეს უფრო სამსახურის დაუწერეთ. სიამოვნებით მოუსმენთ ბატონ ზაურს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს და მაყურებლებს. მე მინდა უპირველესად მადლობა უთხრა ბატონ დავით ხობალიას, ცნობილ პუბლიცისტს და საზოგადო მოღვაწეს, რომელმაც გამაცნო ნიკა ბაძაღოვა. ჩვენ 5 თვის მანძილზე შეუძლეთ ძალიან დიდი საქმე გავაკეთებინა. ვიდრე ივანე თარბას წიგნზე ვისაუბრებდი, მინდა პატარა ექსკურსი გავაკეთო. 5 თვის წინ, დაახლოებით 5 თვის წინ გამოვიდა საოცრად დახვეწილი კრებული, რომელსაც ჰქვია აფხაზური პოეზიის ანთოლოგია, სწორედ მაშინ შედგა ჩემი და ნიკას მეგობრობა, შეიძლება ასე ითქვას, თანამშრომლობა. ძალიან დიდი სიფაგიზით და რუდუნებით ვიმუშავეთ ამ წიგნზე. და რატო ვიხსენებ ამას? სწორედ მაშინ შევიტყვე, რომ ნიკა ბაძაღვა მუშაობდა ივანე თარბას საიუბილეო კრებულზე. და როცა ვკითხე, ვინ არის აფხაზი, ყველაზე გამოჩენილი აფხაზი პოეტი მეთქი? პასუხი ასეთი მივიღე. სასტორის ერთ პინაზე ივანე თარბა რო დავდოთ და მეორეზე სხვა დანარჩენი აფხაზი პოეტები თარბა გადაწონის. და მაშინ ეს დიდი მნიშვნელობის პოეტია, დიახ. და მაშინ მივხვდი, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებდა და ის შევიტყვე, რომ ახლოვდებოდა საიუბილეო თარიღი ივანე თარბას დაბადებიდან 100 წლის თავი და ნიკა ემზადებოდა კრებულის გამოსაცემად. მე ბედნიერი ვარ, რომ ორივე წიგნის გამოცემაში ჩემი მოგზალებული წვლილი შევიტანე გამოცემები ვერიონის სახელით და მივიყვანეთ ბოლომდე პროექტი, რომელსაც ამ ახალგაზრდა ნიჭიერმა ქართველმა, ქართველების მოყვარულმა და აფხაზმა კაცმა დაუდო სათავე. ივანე თარბას შემოქმედებას მე ნაკლებად ვიცნობდი ახალგაზრდობიდან, თუმცა გითხრათ, რომ ნიკა საშუალებით გავიცანი როგორც პიროვნება და როგორც მწერალიც. აი, აქ საუბარი არ შეიძლება იყოს მარტო ივანე თარბას შესანიშნავ პოეზიაზე. ჩვენ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ივანე თარბაზე, როგორც ჭეშმარიტ აფხაზზე და ქართველების მოყვარულზე. ნიკასგან შევიტყვე ისიც, და ეს სხვადასხვა ჩემ წინასიტყვაში, რომელიც დაურთე აფხაზურ პოეზიის ანთოლოგიას, მაქვს შეტანილი, რომ ივანე თარბა თურმე, როცა აფხაზებსა და ქართველებს შორის გამწვავდა სიტუაცია, აფხაზეთის ქუჩებში, სოხუმის ქუჩებში დარბოდა და სანთლით ხელში ეძებდა ვიღაცას. როცა კითხეს, ვის ეძებ, ვანო, პასუხი ყოფილა ასეთი: ქართველებს და აფხაზებს ეძებ. კი, მაგრამ სოხუმში აფხაზები და ქართველები ძებნა რა საჭიროა? არა, ესენი ნამდვილი აფხაზები და ქართველები არ არიან. აი, აქ ჩანს უკვე მისი სულისკვეთება, მისი სულისკვეთება, მისი დამოკიდებულება საკუთარი ფესვების მიმართ, მისი დამოკიდებულება ზოგადად საქართველოს მიმართ. ალბათ შემდგომში ნიკაც გააგრძელებს და მეც ვიტყვი, თუ რა წვლილი აქვს მას შეტანილი ქართულ აფხაზურ ურთიერთობების დათმობა, შეიძლება ასე ითქვას. თუმცა ახლა მალევე გარდაიცვალა 94-ში. დიახ, ამაზე დაძლებს ალბათ ნიკა იტყვის. აი, ნიკოლოზ ბატონიზაურის საუბრიდანაც გამოჩნდა და ისედაც ვიცოდი, რომ თქვენთვის გამორჩეულად საყვარელი პოეტი არის და მინდა გკითხოთ თქვენ მის პიროვნებაზე, მის შემოქმედებაზე, მის პოეზიაზე ზე რას გვეტყვით? რითი არის ის გამორჩეული? უპირველეს ყოვლისა, თავისი ადამიანობას შევეხიჯი. ჯერ უპირველეს ყოვლისა, როგორც აგერ ბატონმა ზაურმა ახსენა, ივანე თარბა არ იყო მარტო წერლობით საზომი ადამიანი, არამედ იყო დიდი ადამიანი. ეს ჩანს აქ შემოქმედებაშიც, რომ ის ყოველთვის უმღეროდა ერთიანს, აფხაზურ, ქართულს. სიცოცხლის ბოლო წუთამდე უგალობდა ყველაფერს, რასაც კი ქართულ აფხაზური ერქვა. მას ერთნაირად უყვარდა ქართულიც და აფხაზი. არ გამოარჩევდა ერთმანეთისგან და
წყინვალი იცოდა აფხაზური ვიცოდა ქართული და ამ ორიენიდან ერთმანეთში თარგმნიდა ამ პოეზიას ქართულ აფხაზურს და სიმართლე გითხრათ ივანე თარბა იყო ბოლო აფხაზ პოეტთაგან მე-20 საუკუნის პოეტთაგან ვინც ახლა ბოლო დროს დაგტოვა ის უკანასკნელი ვინც ემსახურებოდა ქართულ აფხაზური ლიტერატურის ერთმანეთში თარგმნას და ამ ურთიერთობების აღდგენას მას სამწუხაროდ როგორც თქვენ ახსენეთ ომიდან დიახ მალევე ერთ წელში გარდაიცვალა წელიწადში ხო კი და რაც შეეხება მის პოეზიას და შემოქმედებას დიახ რომელიც თქვენ თარგმნეთ აფხაზურიდან და შესაბამისად ძალიან კარგად იცით და ნიშნავს ეს ერთ სიტყვი კი არ თარგმნა მან გადმოაქართულა ესე იგი გადმოაქართულა ზია სული ჩაბერა რა საოცრად საოცრად თარგმნა ну ივანე თარბა არ იყო მარტო პოეტი პროზაიკოსიც გახდათ და საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწეც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების ministris გახდათ დიახ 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 თანამდებობა ქონდა წლების განმავლობაში კი ბატონო მე წელათა კავშირს ხელმძღვანელობდა კიდე დიდი ხანი ქონდა უწყვეტი და მჭიდრო ურთიერთობა ქართულ პოეტებთან როგორებიც იყვნენ გოგლა ლეონიძე, გალაქტიონ ტაბიძე და ნუ სხვათა შორის ამ წიგში პატარა ფოტო ალბომიც არის დართული, სადაც ეს ყველაფერი ჩანს. დიახ, ვაჩვენებ მაყურებელს ერთი წუთით. ეს თვითონ თარბა და იქ ნოდარ დუმბაძე და ყველა ვისთანაც ურთიერთობა ქონია, ყველასთან სურათები არის ამ წიგში. თუ გამოჩნდება, დიახ. ბატონო. თან საოცრად ლამაზი პიროვნება იყო. ნამდვილად. და ივანე თარბა გახლავთ 13 პოეტური კრებულის ავტორი და 3 რომანისა და აქედან გამორჩეული რომანი არის დედაჩემის თვალები სან ლბლაკვა ასე ქვია ამ რომანს რაც აუცილებლად უნდა ითარგმნოს შემი აზრით მომავალშიც საგამო ქართულ ენაზე მხოლოდ ეს კრებულია გამოცემული გამოცემული ახლა ძველი საბჭოთა დროს რო თარგმნეს ბევრია გამოცემული დიახ ძველი გამოცემები არის მაგრამ ახალი გამოცემა ეს ერთია დიახ და საიუბილეოდან დიახ. აი აქვე გკითხავთ მაშინ, აი რა პრინციპით შეირჩა ის 100 ლექსი, რომელიც შევიდა წიგნში. როცა ამტკიცებდი, სანამ ამ წიგნს ხელს მოვკიდებდი, სათარგმნა და შესადგენა ამ ლექსების, რომ ივანე თარბა იყო კაცი, რომელსაც ერთნაირად უყვარდა აფხაზური და ქართული და აფხაზი და ქართველი, ამ პრინციპით შევარჩიე ზუსტად, რომ შანდეს, როგორ უყვარდა აფხაზი, აფხაზური, ქართული და ქართველი. აი ეს აქ ჩანს, ну, ვინც გაეცნობა ამ კრებულს ნათელია რომ ყველაფერი შანსა გაქვს ორი ლექსია გოგლაზე მიძღნილი ერთ-ერთია როდესაც გარდაცვლილია უკვე გოგლა და საოცარი გამოტირება როგორც ძმის რა როცა გაეცნობა მკითხველი თვითონ დარწმუნდება ამაში და ამ პრინციპით შეირჩა აქ ყველა ლექსი ეს არ არის ერთი წიგნიდან შერჩეული ლექსები სხვადასხვა კრებულიდან ამ სამი როგორც გახსენეთ 13 კრებულის ავტორია აქ სიმღერებიც არის შეტანილი რომელიც სიმღერების წიგნიდან შევარჩიე მერე იყო ქვია თიდამთამდე ერთ კრებულს იქიდან შევარჩიე რამოდენიმე ну 13 კრებულიდან ავიღე ყველგან რა თითქმის ლექსები რომელიც უნდა მეთარგმნა და 100 ლექსად ზუსტად სიმბოლურად 100 წლისთვის რომ გამოცემულიყო ეს კრებული და მოახერხეთ კიდეც ისთვისაც დიდი მადლობა. ბატონ ზაურ, აი დასაწყისშიც აღინიშნა, რომ ივანე თარბას ძალიან დიდი როლი მიუძღვის და დიდი წვლილი მიუძღვის ქართულ აფხაზურ ურთიერთობებში, როგორც საზოგადოებრივ ისე ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით ურთიერთობებს გულისხმობთ აქ. ამ კუთხით რას დაამატებდით და ეს თემა რომ კიდევ უფრო გავშალოთ და თუ შეგიძლიათ რომ რაიმე მაგალითებზე გვესაუბროთ, უფრო ჩვენთვის მაყურებლისთვის რომ იყოს უფრო მისი პიროვნება გასაგები და ჩვენ ღრმად ვერ შევიჭებით პოლიტიკაში, მაგრამ ის რაც გაკეთდა ეს არის პოლიტიკა, უფრო სწორად არის სახალხო დიპლომატიის ნაწილი. მოგეხსენებათ აფხაზეთის და საქართველოს ურთიერთობა როგორ დაიძაბა, როგორ დათუ სხვა ძალებმა მნიშვნელობა არ აქვს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დღემდე ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. უბრალოდ სახელმწიფო ვერ გააკეთა, პოლიტიკოსებმა ვერ გააკეთეს, რომ ჩვენ კი არ დავიბრუნოთ აფხაზეთი, არამედ დავბრუნდეთ აფხაზეთი. სხვადასხვაში მე ჩემს წინასიტყვაში, რომელიც დაერთო აფხაზურ პოეზიის ანთოლოგიას ვწერდი. ესე არასწორია ჩვენ დავბრუნდეთ აფხაზეთი, ჩვენ დავიბრუნოთ აფხაზეთი. დაბრუნება ასოცირდება ძალასთან. პირიქით, ჩვენ უნდა ჩავიდეთ, დავბრუნდეთ აფხაზეთი, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ისე როგორც ვიცხოვრია საუკუნების მანძილზე. აქედან გამომდინარე, ივანე თარბა ზუსტად აკეთებდა იმას,
რასაც ითხოვს დღევანდელი ურთიერთობა აფხაზებს და ქართველებს შორის. სახალხო დიპლომატია, ის იყო სახალხო დიპლომატის თავისი შემოქმედებით, თავისი ურთიერთობით კოლეგებთან და საერთოდ ზოგადად საქართველოსთან ცდილობდა დამთვარიღო ურთიერთობა, ყოფილიყო ძმური ურთიერთობა ამ ორ ერთს შორის, რომელიც საუკუნობის მანძილზე თანაცხოვრობდნენ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მისი დამოკიდებულება გოგლა ლეონიძესთან, ნოდარ დუმბაძესთან, გალაქტიონთან და სხვებთან, ესე იგი, ზუსტად იყო დასტური იმისა, რომ ივანე თარბა იყო აი დესპანი აფხაზების საქართველოში. შეიძლება ასე ითქვას პირდაპირ. ამასთანავე ის თარგმნიდა ხომ აფხაზურიდან ლიტერატურას და ქართულიდან პერიკით აფხაზურად თარგმნიდა. აი ყველა შემოქმედებითაც ემსახურებოდა ქართულ აფხაზურთან. თან იყო არამარტო ნიჭიერი, არამედ იყო შრომისმოყვარე, ეთქობა მის შემოქმედებას. მე მართალი გითხრათ, არ ვიცნობ მის პროზას ბოლომდე, არ ვიცნობ და ნიკა გვპირდება, რომ ესე მოკიდებს ხელს და თარგმნის პროზასაც, გააცნობს ქართველ მკითხველს. რაც წამიგითხავ ჩემი სტუდენტობის წლებში და ახალგაზრდობაში ივანე თარბას შემოქმედება, მაგითაც აფთოვანებული ვიყავი, მაგრამ ამ წიგნზე მუშაობამ განსაკუთრებით ნიკამ ისეთი ლექსები შეარჩია, რომელიც მართლა ღირსია, რომ ქართველებმაც წაიგითხონ და გაიაზრონ. ესე იგი, აქ არის პატრიოტული სულისკვეთება, რაც ყველაზე მთავარია, თუნდაც მისი დამოკიდებულება ჩანს ამ მის ლექსებში. ესე იგი, დღეს სხვადასხვაურის არ აქვს დიდი გასავალი პატრიოტიზმის, სხვანაირად გვესმის ჩვენ პატრიოტიზმი, ფაქტიურად შეიძლება არც გვესმის რა არის პატრიოტიზმი, თანამედროვე დამოკიდებულებას გულისხმობ და ზუსტად ესე იგი ჭარბად არის აქ წარმოდგენილი სიყვარული სამშობლოსადმი, სიყვარული საკუთარი ფესვებისადმი. სწორედ ფესვების სიყვარულმა შეაძლებინა მას ქართველების სიყვარულიც. და ეს არის ცოცხალი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ დავათმოთ ურთიერთობები ქართველებმა და აფხაზებმა და როგორ ვიცხოვროთ მომავალში ერთად. დიახ. ანუ ამის მაგალითი სწორედ ივანე თარბა გახლავთ. მისი ცხოვრება და მისი შემოქმედება. შემოქმედება, დიახ. ბატონო ზაურ, თქვენთან ერთად წინა სიტყვის ავტორი არის ბრძანდება პროფესორი თეიმურაზ გვანცელაძე. აფხაზოლოგი. აფხაზოლოგი, დიახ. შესანიშნავი აფხაზოლოგი. და მის შესახებაც, ანუ ზოგადად წინა სიტყვაობის შესახებ და როგორ იმუშავეთ წიგნზე, აი ეს თემა, ეს საკითხი საინტერესოა. მე ბატონ თეიმურაზ თავისი შემოქმედებით ისნობ შორიდან, შეიძლება ასე ითქვას. ის არის ცნობილი აფხაზოლოგი, ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და მისი დამოკიდებულება აფხაზური პოეზიისადმი ჩანს, თუნდაც მის წინა სიტყვაში რეცენზია, შეიძლება ასე დავარქვათ. Ну ჩვენ ცხადია თანარედაქტორები გამოვდივართ, მაგრამ მან განიხილა შემოქმედება ივანე თარბასი როგორც სპეციალისტმა ენის და მე როგორც პუბლიცისტმა და როგორც გამომცემელმა. აქედან გამომდინარე ჩვენ ორივემ შევავსეთ ერთმანეთი. ის მაინც პროფესიონალია როგორც აფხაზური ენის სპეციალისტი და მას ზუსტად აქვს დანახული ის შტრიხები, რომელიც ესე იგი თან ზდევს ივანე თარბას შემოქმედებას. ანუ ბატონი თეიმურაზი არერთ დიდ საქმეს აკეთებს და ამ შემთხვევაში ის წარმოჩინდა კიდევ როგორც აფხაზური ენის არამარტო სპეციალისტი, არამედ მოყვარული აფხაზების და ეს არის სწორედ ის საქმე, რომელიც ჭირდება დღეს, რომელიც ჭირდება ჩვენ, რომ კიდევ ერთხელ უსვამ ხა სახალხო დიპლომატიის გზით შევძლოთ პირველი ნაბიჯების გადადგმა მაინც. დიახ, და ასეთი წიგნების გამოცემაც არის ამსკენ მიმავალ გზაზე ძალიან, აი ამ საკითხისკენ მიმავალ გზაზე ძალიან მნიშვნელოვანი. მან შეიძლება ვთქვა, რომ ძეგლი დაუდგა ივანე თარბას ნიკამ მამით. იქიდან გამომდინარე, რომ არავის არ გახსენებია საქართველოში დღეს, თუმცა არ მარტო აფხაზი პოეტები, ქართველი პოეტები არ ახსოვთ, რომლებმაც შექმნეს ქართული ლიტერატურა და გაამდიდრეს ქართული ლიტერატურა და არავის არ გახსენებია საქართველოში არც მწერალთა კავშირს, საქართველოს მწერალთა კავშირს, რომელიც ვალდებული იყო. ესე იგი, ხელი მოეკიდა ამ საქმისთვის და ყოველ შემთხვევაში წინს თუ არ გამოსცემდა საღამო ან რაღაცა ფორმით მაინც გამოეხატა, ესე იგი. და არავის არ გახსენები არც ხელისუფლებას და ჩვენ, ესე იგი, ენთუზიასტებმა შევძელით, რომ ესე იგი ივანე თარბას აწლის იუბილე წიგნით მაინც გამოგახატა. რაც მართლაც ძალიან დიდი საქმეა და დიდი მადლობა ამისთვის, ბატონ ზაურ, თქვენ საუბრობდით ივანე თარბას შესახებ, აი აფხაზეთის ომის პერიოდში, აი იმ პერიოდში, ძალიან ძიმე პერიოდში ჩვენთვის და ამ კუთხით კიდევ რომ ისტორიები გაიხსენოთ. ეს უფრო შეიძლება ნიკამ თქვას, იმიტომ რომ და თქვათ. სხვათაშორის იმ ომის გაგანია ომში ცოლი დაკარგა ივანე თარბამ, მეუღრე ეთერ კოღონია, რომელიც გახდა აფხაზეთის სახალხო არტისტი. სიმართლე რომ ვთქვათ, აფხაზეთში როგორც ამბობენ, ვერ გადაიტანა უფრო მეუღლის სიკვდილი, მერე ნატანჯი და ნაწვალები წავიდა ამ ქვეყნად. ამას კიდევ ის დაემარტა, რომ ქართველებმა და აფხაზებმაც ერთმანეთი რო გაწირეს ტყვიისთვის. დიახ, მისთვის ძალიან ძიმე იქნებოდა. რა თქმა უნდა. Ну, ივანე თარბა, ჩემი აზრით, არის
ისეთი პიროვნება, რომლისგანაც ადამიანს თავისუფლად შეუძლია ისწავლოს, როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი აფხაზი და როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი ქართველი. მე ასე ფიქრობ და რაც არ უნდა ხმამაღლა ჟღერდეს, მაინც ამ აზრებს გავარ. რადგან ამას მარტო სიტყვებით და რაღაც მიკი მოკიბულად კი არა, საქმითაც საკეთებდა ეს კაცი და ახლა დღეს ივანე თარბას სახელჩრდილია დგას აფხაზეთში, ესეც მინდა აღნიშნო. იმის გამო რომ მას ქართველები უყვარდა. იმის გამო რომ ეს ამ წიგში რაც ლექსებია შესული ქართულზე და აფხაზურზე, ქართულზე და აფხაზზე, ეს აღარავის ჭირდება დღეს. და როგორც საქართველოს ასე ზუსტად სამწუხაროა. სამწუხაროა. არა და ივანე თარბა ნამდვილად არ არის ის პიროვნება და პოეტი, რომელსაც ჭრდილი უნდა ედგას რა. კი არის დასაფლავებული აფხაზ ისა სოხუმში ახლა პანთეონში, დიახ. საზოგადო და მწერალთა პანთეონში და მაგრამ როგორც სიცოცხლეში ვერ ერგო საკადრისი პასუხი, ისე ვერ ერგო სიკვდილის შემდეგ დაფასება. დაფასება და ვცდილობდით გავგეკეთებინა რაც მე შემეძლო, აგერ გავაკეთე. მე ნებისმიერმა ადამიანმა, ვინც ამ წიგნის გამოცემაში მიიღო ჩემთან ერთად მონაწილეობა, თითოეული არის ამ საქმის მონაწილე და ამ საქმის ჩემთან ერთად რო ვთქვა ფუძენდებელი ამ იუბილისთვის. მე გავაგრძელებ ახლა, რადგან შენ უფრო მოერიდები ამას, მე კი ვთქვი, არავის არ გააახსენდა ივანე თარბა მეთქი, მაგრამ მინდა განსაკუთრებით გამოყო სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მისი რექტორი ბატონი ზურაბ ხონერლიძე, რომელიც გვერდში უდგას ნიკას, ესე იგი ნიკა თანამშრომელია სოხუმის უნივერსიტეტის კვლევით ცენტრის თანამშრომელია. ბატონ ზურაბ ძალიან სერიოზული ჩანაფიქრი აქვს და მალე გამოვა მისი, ესე იგი მე შეიძლება ასე ვთქვა, რომ არამანდო მონუმენტური, არამედ საოცრად, ესე იგი დახვეწილი წიგნი, საუნივერსიტეტო დიპლომატია, რომელიც ზუსტად აფხაზეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობაზე არის და რომელიც, ესე იგი, იქნება საოცრად დიდ წინ გადადგმული ნაბიჯი. ჩვენ ჩაფიქრებული ვქონდა ჩაგვედარებინა საიუბილეო საღამო, თუმცა პანდემიამ შეგვიშალა ხელი. ჩაფიქრებული იყო პრემიის დაწესება, ივანე თარბას სახელობის პრემიის დაწესებაც, მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება მომავალს მივანდოთ, ჩვენ მაინც არ დავიხებთ ამაზე უკან. რაც ვთავარე, მე ვფიქრობ, რომ სოხუმის უნივერსიტეტი ამოგვიდგება და მაინც აღნიშნავთ რაღაც ფორმით მის იუბილეს. ესე იგი, მხარდაჭერის გარეშე მარტო ერთი კაცი, ორი კაცი და ხუთი კაცის ვერაფერს ვერ გახდება. მხარდაჭერას შეგულისხმებ, მე არა მარტო ცალკეულ ადამიანებს მხარდაჭერა, არამედ სახელმწიფო დონეზე მხარდაჭერას. ესე იგი, აქედან გამომდინარე, ჯერ კიდევ არ დამთავრებულა ივანე თარბას საიუბილეო იუბილეზე საუბარი ჩვენის მხრიდან. ბუნებრივია, საიუბილეო წელია, 100 წელი შესრულდა მის დაბადებიდან და 100 წელი ყოველ წელს ასრულდება და მთელი წელი თვლი რო ეკუთვნის. ჩვენ მხოლოდ დაიწყო 21 მარტს. ძალიან დიდი მადლობა სახალხო დიპლომატია ბერჯერ ვახსენეთ და ნამდვილად ასეთი წიგნების გამოცემა, შემოქმედი კავშირების გაღრმავება, ადამიანური ურთიერთობები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ როგორც თქვენ ვგზავნეთ, ჩვენ დავბრუნდეთ აფხაზეთში და ჩვენ გვჯერა, რომ ეს აუცილებლად ხდება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი. შევახსენოთ მაყურებელს, რომ გამოიცა ივანე თარბას 100 წლის თავისადმი მიძღვნილი კრებული სახელწოდებით „მიყვარს ჩემი აფხაზური“. თემაზე სტუდიაში საუბრობდნენ გამომცემელ რედაქტორი წიგნისა, პუბლიცისტი ზაურ ნაჭყებია და პოეტი ნიკა ბაძახუა, რომელმაც თარგმნა წიგნი აფხაზურიდან ქართულად.